რთულია ჩემთვის წარსულში ლაპარაკი თემურზე. სამწუხაროა და ყველა სუსამძიმეა პირველ რიგში ოჯახს რა თქმა უნდა და ჩვენ ახლობლები ყველა ნუ ძალიან დიდი სევდა და ძალიან დიდი წუხილია ჩვენს გულში ნამდვილად ისევე როგორც მთელი საქართველოს გულში. რა ვიცი აბა კიდევ ბევრი რამე შეეძლო შეექმნა, მაგრამ რაც შექმნა იმისთვის მადლობას ვეუბნებით სულ ყველა მთელი ქვეყანა, რა თქმა უნდა. და ავის დავტირით, იმიტომ რომ უნიჭირესი და უდიდესი ადამიანი დაკარგა ჩვენმა ქვეყანამ ნამდვილად. Ну მე მაგავშირეს თემურთან 19 წლის ასაკში მივედი ივერიაში და საი რო ვიხსენებ, ეხლა უფრო ვიხსენებ მის ყოველ შეხვედრას, აი ცხოვრებაში სცენაზე რამდენადაც უფრო სერიოზული და ისეთი იყო. ცხოვრებაში ყო აბსოლუტურად სხვა ადამიანი, თბილი, როგორი შეხვედრა ქონდა, აი წავი ბევრი ისეთი кай რამე მახსენდება თემურზე, გასროლებზე. ძალიან დიდი ტკივილია მთელი საქართველოსთვის. ყველასთვის, მეგობრებისთვის, ჩვენთვის განსაკუთრებით და ალბათ ოჯახი ყველაზე მეტად განიცდის. ათელში იყოს მის ძალიან ძნელია რა მის თქმა ეხლა თან დაამატო სიტყვა იყო. ადონი თემური არის და იქნება აი ეს გენიალური ადამიანი, რომელიც მართლა დააკლდება ჩვენ საქართველოს. ყველა ადამიანს, ვისაც მოსმენილი აქვს მისი ხმა, ვისთანაც ჰქონდა ურთიერთობა და ყველამ კარგად იცის როგორი ადამიანია და როგორი ადამიანი დარჩა. იმიტომ რომ ის არალდროს არ წავალ ქვეყნიდან ის იქნება და იქნება ყოველთვის. დიდი სიყვარულით და გულის ტკივილით ვიზიარებ საქართველოს მხარეს. ძალიან დიდი დანაკლისია არამარტო მეგობრებისთვის, ოჯახისთვის, სრულიად საქართველოს დიდი ბუმერაზი პიროვნება გადაგვეცვალა. როგორც პიროვნება იყო უკეთილშობილესი და თლიანად ოჯახი იყო ძალიან სასიყვარულო ოჯახი, იმიტომ რომ სპორტთანაც ძალიან დიდი კავშირი ჰქონდა. ჩვენ დიდი ხნის მეგობრობა ვკავშირეთ დედის ძველ პლეადა დინამოელებს და დაძგუნულები ვართ სულ ყველა. ძალიან ძიმედ გადავიტანეთ ჩვენს და ესეთი ულამაზესი პიროვნება დაახლა მის ოჯახს პირველში და სრულიად საქართველოს და ეს არის ძალიან დიდი ტრაგედია ჩვენი ქვეყნისთვის. და უსამძიმრებს სრულიად საქართველოს, იმიტომ რომ თემურ ციკლაური თავის შემოქმედებით, თავის ცხოვრებით ეს იყო მაგალითი, როგორ უნდა იცხოვროს შემოქმედმა. და ძალიან ბედნიერი ვარ მასთან გატარებული წლებით. აუცილებლად დიდი მადლობა მინდა გადაუხადო ყველა იმ წუთისთვის და წამისთვის, რომელიც მან თავისი სიახლოვით ჩემს ცხოვრებაში განუსაზღვრელად დიდი ბედნიერება შემოიტანა. ძალიან დიდი ხნის მეგობრები ვართ. მქონდა გარდა ცხოვრებისეული მეგობრობისა, შემოქმედებითი მეგობრობაც. ძალიან ბევრი ქალაქი და ძალიან ბევრი სოფელი მოვიარეთ. იყო ესეთი პროექტი მონატრება, მოზრავი ფილარმონია. აი თვალნათლივ მიდგას ეხლაც ყველაფერი, ახდებოდა მისი გამოსვლის დროს, როგორ ელოდებოდა ხალხი მას. აი ვინც გინდა გამოსულიყო, არავის იმხელა რეაქცია, არავის იმხელა ბუმი არ იყო როგორც მის გამოსვლაზე. ძალიან დიდი ტრაგედია დატრიალდა. საუბედუროდ ასეთ ადამიანზე გვიწევს წარსულში საუბარი. მერცხა სასწაული დაუმკვიდროს. ახლანთ ესეთია ცხოვრება. საქართველოს ლა
ლამაზებო საქართველოს მალარებო დამამარე თქვენი ფერის სვამიმები ლამაზებო საქართველოს მალარებო დამამარე თქვენი ფერის სვამიმები ვიცი უბრალოდ ვიცი რომ თემურ ციკლაური ანუ საქართველოში არ განმეორდება ის იყო რა ვიცი რაღაცნაირად აი ეგეთი თავისებურებით თავისი ნიჭით ადამიანობით და ძალიან გულდასაწყვეტია ეს ყველაფერი რომ ესე დაგვტოვა და რა ვიცი მე პირადად მქონდა ბედნიერება რომ მასთან ერთად ვდგარიყავი სცენაზე ეჩხი გვდაქორწილის მიუზიკლი რომელიც გათამაშდა ბლექსზე და საოცარი მაგალითი ნახე ამ ადამიანისგან როგორ შეიძლება იყო ადამიანი პროფესიონალი და ყველაზე მთავარი გიყვარდეს შენი საქმე ეს იგი ჟემდე რა და ძალიან გულდასაწყვეტია და უბრალოდ ის უკვდავი იქნება ქართულ საზოგადოებაში და არა მარტო ქართველებისთვის თავისი შემოქმედებით თავისი იმ შემოქმედებით რომელიც დაუტოვა ჩვენს ხალხს და ჩვენს ერს ძალიან წუხართ და უზიარებ სრულიად საქართველოს ბატონი თემურის ამ ლეგენდარული ადამიანის წასვლას ქვეყნად. რა ვიცი, არ მეგულება დღეს საქართველოსი ადამიანები ის გულის ტკივილით არ ლაპარაკობდეს და ძალიან ძნელია ელაპარაკო ისეთ ლეგენდა ადამიანზე, როგორც თემური ციკლაურია წარსულში. ჩემი თაობა, ჩემი წინა თაობა ის სიმღერებზე ვარ დგაზდილები და მithumetes ეხა მე 25-წლიანი ურთიერთობა და მეგობრობა გვაკავშირებდა და ძალიან გული მტკია, რა ვიცი, მე ვფიქრობ ჩემი აზრია, რომ ამ საუკუნეში კი არა მეგონი აღარ დაიბადება ეგეთი ადამიანი რა და დარჩა მისი სიმღერები, მისი კაცური საქციელი და მისი კაცური ცხოვრების წესი. ალბათ ბანალური ვიქნები, რომ თქვა, რომ არიან ადამიანები, რომლებსაც ვერც დრო და ვერც ადამიანი ვერ ცვლის. ერთხელ მახსოვს ბოდიში ამის იქით უკვე ტირილია და ერთხელ კითხეს ბატონ აზურ ერქომაიშვილს რაკენითო იპოვეთო ჰამლეტის ჰამლეტ გონაშვილის შემცვლელიო და ჩვენ არ გვიძებნიო თემურის ვერავინ ვერ არწივი გააჩერა დედამიწა და გიორგისთან წავით. მადლობა თემურო, ამდენი ხანი იყავით ჩვენთან, ამდენი ხანი ყავდი საქართველოს, ამდენი ხანი ყავდი ქართულ კულტურას და შენი არწივული მხრებით რომ მოიტანე. ეს იყო კაცი, რომელიც თავის სიკეთეს, თავის კეთილშობილებას, თავის მართლკაცობას, ღირსებას, აი ამ ყველაფერს თავის სიმღერებში გამოხატავდა, თავის თითოეულ ფრაზაში და
და ყველა ქმედებაში, რომელსაც ის ახორციელებდა სიმღერის მიღმაც. ეს იყო ადამიანი, რომელმაც ძალიან ბევრს ალბათ მაგალითი მისცა თავისი ცხოვრებით და აი ძალიან დასაწყვეტი. ძალიან მიჭირს მას ეს საუბარი, რომ დღეს ესეთი ადამიანი წავიდა. ჩვენ შვილებს და შვილიშვილებს ემართა სამაგალითოდ უნდა ყოლოდათ. ღირსეული ადამიანი, სიკეთით სავსე ადამიანი, კეთილშობილება დადიოდა ამ ქვეყანას. მერფანათელში ამყოფს. ლეგენდა, ადამიანი, პიროვნება, არტისტი, თითოეული მისი ყველაფერი, რაც კი გაუკეთებია, როგორც შემოქმედებითად, ასევე პიროვნულად არის ნებისმიერი ადამიანისთვის მისაბაძი და მადლობის გარდა მისთვის არაფერი არ მეთქვის. უდიდესი მადლობა მას იმ წარუშლელი კვალისთვის, რაც დაუტოვა საქართველოს. და რაც ყველაზე მნიშვნელოვანია, ბატონ თემური ჩემთვის პირადად ყოველთვის ცოცხალი იქნება და მას ვერასდროს ესე ვერ მოვიხსენიებ, რომ იყო, არა. ის არის ადამიანი, რომელიც ყოველთვის იქნება. მოკლედ ერთი თქმა შეიძლება, რომ მე მთელ საქართველოს მიუსამძევრებ, იმიტომ რომ ეს აბსოლუტურად ყველა დანაკარგია. თემური იყო ერთადერთი განუმეორებელი, მას ერთი მეორე არ იქნება, მას ერთი 10 რო ყოლოდა ჩვენ ქვეყანას, მაშინ ქვეყანა ქვეყანას დაემსგავსებოდა. ეგ არის დანაკლისი, რომელსაც ვერაფერი ვერ შეცვლის. ძალიან სამწუხაროა რაც მოხდა, განგებას ვერ გაექცევა, მაგრამ ჩვენთვის ადამიანებისთვის ეს უდრო იყო, იმიტომ რომ პირადად ჩვენთვის თემური ძალიან ახლოს ვიცნობდით, ჩვენ შორის მეგობრობა დაახლოებით თითქმის 9 საუკუნეს აღწევდა, 45 წელი 46 ერთმანეთთან ურთიერთობა ჰქონდა და ვიცით ძალიან კარგად, რომ ის ძალიან კარგ ფორმაში იყო. აპირებდა რაღაც ახალი ისინი კლიპიც გადაიღო ბოლო პერიოდში და გეგმები ჰქონდა ძალიან ბევრი. სამწუხაროდ აი ამ ვერაგმა დავადებამ ეს სრულიად ჯანმრთელი ადამიანი გამოგვაცალა ხელიდან და გადაინაცვლა მან მარადიულ სასუფეველში. მარადიული ხსონა იყოს მისი და მისნაირი ადამიანების. თემურისნაირი ადამიანები ღმერთო უმრავლოს ჩვენს საქართველოს, ჩვენს სამშობლოს. მე და ბატონი თემური ახალგაზრდობიდან ვიცნობდით ერთმანეთს. ჩვენი დედები ნათესავებია. ეს იყო სიყვარულის განსახიერება. ეს იყო სიმღერისთვის დაბადებული. ეს იყო ქართული ხმის ავტორი. წავიდა ფიზიკურად, მაგრამ მისი ხმა, მისი ნაცუნთქი ჩვენთან დარჩა. ჩვენი და მომავლის კუთვნილება. ამიტომ ჩვენ მას კი არ ვემშვიდობებით. მას ახალი გზის დაწყებას ულოცავთ. მის ძალიან დიდ შემოქმედებაში. მას არასოდეს არ დავემშვიდობებით. შეუძლებელია თემურციკლაურს დაემშვიდობ. Ну, ბატონ თემურციკლაურს ახალს ვერაფერს ვიტყვი, გარდა იმისა, რომ ის არის თანამედროვეების უდიდეს ხელოვანი მომღერალი, რომელიც მას თატოა თავისი კვალი, რომელიც იდეიაცევე შერი ქვეყანა ყოველთვის იქნება ჩვენი პატრიოტიზმის სიმბოლოა ის თვითონ. არის კაცობის ეტალონი იყო. და ჩვენ ზონაში და მომალთაულის ზონაში ყოველთვის იქნება 47 წლის ძმობა და მეგობრობა. მისი ნაღდა თალალი და ვაშკაცური სული, მისი არწივობა ჩვენ ქუთაისიდან ჩამოვაკითხეთ, არა მარტო ჩოხოსნება ქალაქმა, რომ ჩვენ ქუთაის დღეს დიდი გლოვა აქვს გამოცხადებული და აი წარმომადგენლებად ჩამოვედით, იმიტომ რომ ნაღდათ გულგახსნილად რო ვთქვა, დავიტიროთ და ჩვენ თავსაც ვტირივართ ძალიან მენანება სამარაჯამოში მისი გადაბრძანება და თქვენ ყოველას დიდი სიყვარულით ერთმანეთს მოვეფეროთ, ცოტა ხან სოცხლოთ. დღეგრძელი იყოს ჩვენი პატრიარქი და ნათელი იყოს ჩვენი ძმა არწივის სული. ბატონ თემურციკლაური იყო ის ადამიანი, რომელიც ალბათ სამყაროში ძალიან იშვიათად თუ დაიბადება, გამომდინარე იქედან, რომ მისი გარდაცვალება მიუსამძიმრეს არამხოლოდ ოჯახს, არამხოლოდ ქვეყანას, არამედ სამყარო გლოვს ამ ადამიანის გარდაცვალებას და ეს იყო მოვლენა იმ ადამიანებისთვის, ვინც იცის მისი შემოქმედება, ვინც იცნობდა თავად ბატონ თემურს და
ის ხელახლა შეიყვარა ორმაგად და ასმაგად იმ საზოგადოებამ, რომელიც იცნობდა, მაგრამ გაცილებით უფრო ძვირფასი გახდა იმ ადამიანებისთვის, რომელსაც მომავალი თაობა ჰქვია და მე უკვე ვიცი, მისი გარდაცვალების დღიდან უკვე ძალიან აქტიურად უსმენენ ისინი ბატონი თემურის შემოქმედებას, რაც ძალიან გვიხარია. ეს იყო სამაგალითო ადამიანი, სამაგალითო ქართველი, რომლის მაგალითაც ალბათ ჩვენ აწი აღზრდით მომავალ თაობებს. უსამძიმრებ, სრულიად საქართველოს უსამძიმრებ ამ დიდი დანაკლის ბატონი თემურის გასვლა სამწუთი სოფლიდან. ამ უაღრესად დიდი ადამიანის, დიდი გულის კაცის, სუფთა გულის კაცის, მე მადლობ უფალს, რომ მქონდა ის ბედნიერება, რომ ყოფილიყავით მეგობრები. მე მაგ ადამიანთან მქონდა ეს დიდი ბედნიერება, რომ რაღაც ლამაზი წლები გამეტარებინა ჯერ კიდევ ერისკაცობაში და მერე სასულიერო პირობაში. მე მადლობ უფალს, რომ ჩემი, ასე რომ ვთქვათ, მოხდა ესეთნაირად, მიუხედავად იმისა, რომ სულიერი მოძღვარი მამა დავითი ყოველთვის ხარში ედგა, გვერდში ედგა, ისეც მოხდა, რომ ჩემი ხელიდანაც რამოდენიმეჯერ მიიღო ზიარება, განწმენდილ, გასუფთავებული, ასე რომ ვთქვათ, სულიერად თავის კაცობით წარს გაუფლისწინაშე. ავადმყოფობის დროს მოგეხსენებათ, როდესაც ჰოსპიტალში იწვა, გორის ჰოსპიტალში, მე მამა გიორგი დორეული, მამა იოსებ ხოხონიშვილი არერთგზის ჩავედით, შვიდი ზეთი ვცხეთ. მე ვედრეთ უფას, რომ ყოფილიყო ჩვენს გვერდით ხორციელად კიდევ დიდხანს, არა მუფლის განგებას ვერავინ დაუდგები წინ და მერთმა აცხონოს მისი უკვდავი სული, როგორც კაც, როგორც პიროვნებას ჩემი ნახევარ გული წაიღო მან აი ამ წუთი სოფლიდან და სიტყვებსაც რა თქმა უნდა ვერ გამოვხატავ იმ დიდ ტკივილს, რომელსაც განიცდის ჩემი გული და უსამძიმრებ კიდევ ერთხელ ყველა სრულიად საქართველოს ღმერთმა აცხონოს ჩვენი თემურაზი, შევავედროთ ღმერთს, რომ მისი კაცობით წარსდგენილი უფლის წინაშე გაწმენდილი აცხონოს და მარადეული სასუფეველი დაუმკვიდროს, ღმერთმა დაგლოცოთ და გაგახაროთ. უმძიმეს წუთებია ჩვენთვის, ყველასთვის, ივერიელისთვის, ალბათ ათასობით, თუ ასიათასობით არა, მისი შემოქმედების თაყვანის სემლისთვის და თემური ყო ადამიანი, რომელსაც მუდმივად აი პირზე ეკერა ერთ ეგივე სიტყვები, რომ ხალხის მსახურება, ქვეყნის მსახურება, აი მსახურებაში იყო. მსახურებაში იყო იქ, როდესაც სცენაზე იდგა, როცა სტიქარი ეცვა აი აქ ლურჯი მონასტერში და იყო ძალიან მართალი ყველაფერში. იყო მართალი კაცი, იყო ვაჟკაცი ადამიანი, იყო ნიმუში იმისა, რასაც ჰქვია ღირსება. ღირსეულად იარა მთელი ცხოვრება. ნახევარ საუკუნეზე მეტი ხნის განმავლობაში მან დიდება, სახელი და სიამაყით ახსავს ეს წლები გვაჩუქა ჩვენ მთელ ქართულ საზოგადოებას და ვალმოხტილი მიდი სამხრეთი და მიუხედავად იმისა, რომ იგი არელოდა ესეთ ახსასულს, არიყო იგი მომართული სამისოდ, ბოლო წუთამდე იბრძოდა. ასე ინება გამჩენმა და მე მინდა თემურის სულს მადლობა უთხრა იმ ღირსებით ახსავსე ცხოვრებისთვის, რომელიც დღეს უკვე მაგალითია ჩვენთვის, მაგალითია ყველა იმ ახალგაზრდასთვის, რომელიც ამ დუხჭირ წუთისობელს შეეჭიდება. მაგრამ უნდა იცოდეს, რომ შესაძლებელია განულო თავაწეულმა ღირსეულად, ჩირქი არ მოიცხო, არ გაირივა რანაირ ინტრიგებში პირიქით, იყო სითფოს სიკეთის მთესველი და იმავდროულად დიდი შემოქმედი. აი ეს იყო თემურ წიკლაური და დიდი მადლობა მას ამისთვის. Thank you.
გავაცილოთ ჩემი თემური საგალობი და
ძალიან ბევრჯერ ამოსულ ვარ აქ მედაცემორი ხშირად ორნი და ხშირად ხოლმე უფრო მეტად როცა რაღაც პატარა ისეთი შეხება ქონდა ხოლმე ოჯახურ ქეიფებთან და მეუღლეებთან ერთად და მახსოვს როცა ერთხელ აი ეს გამახსენდა რომ ბევრჯერ გაუკეთებია ეს რომ ამოვიდოდეთ ხოლმე ამოვიტანდეთ რაღაც პატარა საგზავსაც და დავდევდით ციციქას გიორგის შესანდობარს და მე ადგილობრივად დაწვებოდა საფლავის მარცხნივ მაშინ არ ვიცოდეთ ესე იგი მამაკაცი აქეთ მამაკეთ უნდა იყოს თუ და ლილი უნდა არა ადექი მაქედან ეს ჩემი ადგილია მე უნდა დავს არა და ამაში იყო ხოლმე ესეთი კამათი და ამ კამათში და ამ საერთოდ ამ ისტორიაში ძალიან დიდი სევდა იყო მეტად ვერავინ ვერ გაიგებს შვილის სიკვდილის მერე საერთოდ როგორ ფიქრობს ადამიანი მაგრამ თემური ძლიერი პიროვნება იყო შეიძლება ძალიან ბევრი დარტყმა მიაყენა თემურის ორგანიზმს საერთო ჯანმრთელობას აი ამ ტრაგედიამ, მაგრამ არ იმჩნევდა. თუ ის ნამდვილი არწევი იყო, ნამდვილი მეფე იყო. სენის ერთ მანქანაში, ერთ კუპეში, ერთ სცენაზე, ერთ ქეიფში, სულ ერთად ვიყავით 50 წელი. მე საერთოდ შემიძლია თამამად თქვა ალექსანდრე ბაცილაიამ ნახევარი ივერია წაიღო თემურიმ კიდე დაასრულა საერთოდ მეორე ნახევარი. ხსოვნა იყოს თემურის ღმერთმა გაანათლოს ის ღმერთკაცი ის ღმერთკაცი. მადლობ თემურ ყველაფრისთვის. მაგრამ ძალიან მიმძიმს ლაპარაკი ამაზე რომ ჩვენი არწივი ჩვენთან არ იქნება გაფრიდა უკვე და დაგვიდოვა დიდი სიყვარული და თან გაყვება ეს სიყვარული და ეს შემოქმედება რომელიც დატოვა და მარტო ჩვენ კი არა ყველას საქართველოს სოფლიოს და ყველას თუ სადაც ავიდა ნათელში იყო და თავის შვილი დახვდა და ჩვენს კიდე მისი მეგობრები ჩავატარებთ იმას მოვიგონებთ სანამ შეგვიძლია და სანამ ვიქნებით მის უკდავსაყოფად რა ვიცი რაც შეიძლება ჩვენი სულიერი ძმა ჩვენი თემური ჩვენი არწივი სადაც არის ასუფებაში იყოს და ნათელ დაადგეს მის საფლავს სიტყვები უძლურია იმ ტკივილთან რა ტკივილიც თემურ წიკლაურმა თვითონ ჩვენ თაგას თავისი სიკვდილით მოგვაყენა თუმცა მეორე მხრივ ასე ვიტყოდი რომ როგორც ხელოვანი როგორც მომღერალი მისი სიმღერები უკდავი იქნება ყოველთვის თითოეული ქართველისთვის ასე ვთქვათ მან თავისი თავი უკდაყო ცხოვრებაშივე მეთვა განათოს მისი სული ესეც ასე დამთავრდა ეპოქა დამთავრდა ის ყველაფერი რა ყველაფერსაც ემსახურებოდით ამდენი წელი რასაც ემსახურებოდა ჩემი ძმა და მეგობარი ჩემი უახლოესი ადამიანი რომელიც აი აქ დღეს ჩემს უკან საბოლოო გზაზე გავაცილეთ და დავტოვეთ. ეს ის შემთხვევა, როცა სიტყვებს ვეღარ პოულობ ხოლმე, ან ერთმანეთში მებნევა, ან ერთმანეთში მერევა. ეს ის შემთხვევა, როცა აღარ ვიცი რა ვთქვა. გარდა იმისა, რომ ალბათ თემურ წიკლაურის მონაწილეობით ტელეკომპანია ვარსკვლავისგან ეს უკანასკნელი სიუჟეტია.
განასკნელი, მაგრამ მე თემოს დავპირდი და სიცოცხლეშივე დავპირდი და მისი გარდაცვალების შემდეგაც. რა იდეები ჩვენ დაგვჭა განსახორციელებელი და რა იდეები ჩვენ გვაწუხებდა იმას არ არსებ, იმას მაინც დავასრულებ და მაინც გავაგრძელებ. თემოს სახელს მე ქართველ ხალხს არ დავავიწყე. და უახლოესი რაც იქნება, ალბათ იქნება ის კლიპი, რომელზეც ვიჯექით ჩვენთან ტელევიზიაში, საუბრობდით, სცენას წერდით და თემოს რომ დაურეკე კლინიკაში. მე მორჩი თემო, მე აღარ მაქვს კორონა, შენ სტროზე გამოდი და ჩვენებურად შეუბერდ. ეს არის თემოს ერთ-ერთი ბოლო სიმღერა, სიმღერა სიკვდილზე, რომელსაც ამჯერად თემურის გარეშე გავაკეთებთ და ეს იქნება ჩვენი გამოსამშვიდობელი. როგორც არ უნდა დამიჯდეს, რაც არ უნდა დამიჯდეს, მე მაგ კლიპს აუცილებლად გავაკეთებ. აღარ გითხრათ ხალხო, დიდი მადლობა ყველაფრისთვის. თემურის სახელით გიხდით, მე ვაძლევ თავს უფლებას, თემურის სახელით გადაგიხდით მადლობა სიყვარულისთვის. მადლობა იმისთვის, რომ დააფასეთ ჩვენი ძმობა, დააფასეთ ჩვენი მეგობრობა, დააფასეთ ჩვენი ნამუშევარი. სამწუხაროდ მე დარჩი მარტო თემოს გარეშე, მაგრამ ჩვენ კიდევ ბევრნი ვართ. აგერ უგზარი ყავს გვერდით, ვახო ყავს გვერდით, მანანა ყავს გვერდით, ყველანი ბიჭები დარჩით და ჩვენ ჩვენ საქმეს გავაგრძელებთ, რასაც თემოს სახელი ქვია. კარგად იყავი, ჩემო თემო. არ გემშვიდობები, ნახვამდის გეუბნები და ის ლექსი, რომელიც მე შენ მოგიწვენი იმ კლიპში, რომელიც დაკვირდი, აუცილებლად გაჟღერდება ჩემს მიერ. ზამშვიდობისა, სიკვდილ. ნახვამდის. მომავალ შეხვედრამდე.